ყველაზე მთავარი. მე მაგალითად ვცვლი, რომ დღეს უცხოელი სპეციალისტები და პროფესიონალები, მაღალი კვალიფიკაციის ხალხი, ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება ბავშვებთან და ჭაბუკებთან. აი კაცებთან მე არა ვთვლი, რომ ეს არის აუცილებელი რა. დღეს მე მგონია, რომ ჩვენ იქ დიდ სვლებს წინ ვერ გავაკეთებთ, გინდა დაახლოებით ქართველებიც რო იყვნენ, მე ვფიქრობ, რომ უკეთესიც იქნება კაცებში. მაგრამ აი აქ საწყის ეტაპზე უნდა ჩამოვიყვანოთ აუცილებლად და მათთან ერთად თან ისე უნდა მოხდეს ეგ ამბავი, რომ საწყის ეტაპზე უნდა მუშაობდნენ, ნუ დავუშვათ ერთი წელი რო ავიღოთ, ეს უნდა იყოს ორი ჯგუფი, რომელიც მონაცვლეობით იქნება. მონაცვლეობით. და აქ იმუშავებენ მათთან ერთად ჩვენი ახალგაზრდა, აი გია ჭუბურიძესთან გავლილი სერტიფიცირებული ჩვენი პერსპექტიული მწვრთნელები, ოღონდ იქ უნდა ჩატარდეს კონკურსი, სერიოზული კონკურსი, ყველა ვერ მივა იქ რა. საინტერესო არის ეგ სკოლა იმითაც, რომ გარდა იმისა, რომ ბავშვებთან ხარისხი ძალიან მოიმატებს, დარწმუნებული ვარ მაგაში. აუცილებლად მოიმატებს ბავშვთა ნაკადი.